მოგესალმებით ჩემო ძვირფასო მეგობრებო. დღეს მინდა წარმოგიდგინოთ ძალიან კარგი ქართულენოვანი საიტი, რომელიც დაეხმარება ყველა მცენარის, ყველა მოყვარულს. იქნება ეს ფოთლოვანი, დეკორატიული თუ მოყვავილე, ეზოს თუ სახლის ყვავილები. მაშ ასე ჩემო მეგობრებო, დაწყოთ. ძალიან ხშირად არ ვიცით როგორ მოვუაროთ იმ მცენარეს, რომელიც ჩვენ სახლებს, ეზოებს და უმეტეს შემთხვევაში გულებს იპყრობს. რა თქმა უნდა, მივმართავთ ხოლმე ინტერნეტს და სწორადაც ვიქცევით, მაგრამ თუ არ ვიცით რა და როგორ ვეძებოთ, ძალიან დიდ დროს წაგვართმევს და შეიძლება არასასურველ ინფორმაციასაც კი წავაწყდეთ. ამიტომ მოვკალათდეთ ეხლა ჩვენს კომპიუტერებთან და დავიმახსოვროთ რა და როგორ უნდა გავაკეთოთ. რა თქმა უნდა, ყველაზე ხშირად ამ შემთხვევაში გვეხმარება Google-ის საძიებელი სისტემა და სწორადაც ვიქცევით, როდესაც მივმართავთ Google-ს. თქვენ ახლა ეკრანებზე ხედავთ Google-ის საძიებელ სისტემას და ჩვენ მისამართების ველში, აი აქ ზემოთ, ან დავლა საძიებელ ველში, შეგვიძლია შევიყვანოთ ძალიან საყვარელი, ჩვენთვის მეყვავილებისათვის საყვარელი სიტყვა გინდ ქართულად, გინდ ლათინურად, ყვავილები. ჯერ ვცადოთ და ეს სიტყვა ავკრიფოთ ლათინურად. Enter-ი და გაიხსნება ძალიან კარგი, ერთადერთი სრული მუდამ განახლებადი ქართულენოვანი საიტი ყვავილები ჯი, რაც იგივეა ყვავილების მოვლა ჯი. მოდით ახლა ვნახოთ, შეგვიძლია თუ არა ქართულ ენაზე იგივე საიტის მოცოდნა გავხსნათ ახალი ველი, ისევ Google-ის საძიებო სისტემის და შევიყვანოთ ქართულად სიტყვა ყვავილები და ჩვენ ახლა ვხედავთ, რომ ზუსტად იგივე მისამართს გვიგდებს ყვავილები ჯი, ყვავილების მოვლა, ყვავილების მოვლის მეთოდები. დავაჭიროთ და ჩვენი სასურველი გვერდი გაიხსნა. ანუ მეგობრებო, ჩვენ შეგვიძლია ამ საიტზე გავიდეთ როგორც ლათინური კლავიატურით, ასევე ქართული კლავიატურით. ეს არის პირველი ეტაპი. საინტერესოა ხომ რატო ვიძახი, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი ქართულენოვანი საიტი? იმიტომ ჩემო მეგობრებო, რომ ამ საიტზე ახდება ინფორმაცია თითქმის ყოველდღიურად, ეს ერთი და მეორე არის რამოდენიმე ტიპის კატალოგი. ანბანული კატალოგი დაიწყებ აქედან, ანიდან ჰოემდე ქართული ანბანის ყველა ასოს მიხედვით ინფორმაცია დასახელების და სხვადასხვა მეთოდების შესახებ შეგვიძლია ვნახოთ ანბანურ კატალოგში. მაგალითად, შევიძინეთ მცენარე სახელად კალათეა, რა თქმა უნდა, შევდივართ ასო კ და შემდეგ უკვე ვიწყებთ ძებნას. არის რამოდენიმე გვერდი და ჩვენ კალათეას შესახებ ინფორმაცია შეგვიძლია მოვძებნოთ მეოთხე გვერდზე. ეს არის ჩვენი კალათეა, შევდივართ და აქ ვნახულობთ სრულად ინფორმაციას იმის შესახებ, თუ როგორ მოუვაროთ ჩვენს საყვარელ კალათეას. გვინდა ჩვენ მაგალითად ბეგონია, შევდივართ ასბ-ზე და შესაბამისად ვნახულობთ ინფორმაციას ბეგონიების შესახებ. ეს რაც შეეხება ჩემო მეგობრებო ანბანურ კატალოგს, გავაგრძელებ კიდევ, მაგალითად გვაინტერესებს ჩვენ აზალია, ამ შემთხვევაში შევდივართ ასო აზე, ვაჭერთ და ვნახულობთ კატალოგში აზალიას. თუ პირველ გვერდზე არ გამოჩნდა ინფორმაცია, იმას არ ნიშნავს, რომ არ არის, უბრალოდ გადავალთ მეორე გვერდზე, მესამე გვერდზე და ასე შემდეგ და ჩვენ საყვალო მცენარეს აუცილებლად ვნახავთ ამ საიტზე. რა თქმა უნდა, ამით ყველაფერი არ დამთავრებულა და ჩვენ გვაქვს კატალოგი კატეგორიების მიხედვით. მარჯვენა კუთხეში გავიხედოთ, აქ ხედავთ სხვადასხვა კატეგორიებს: ყვავილები, მოვლა, მეთოდები, პრეპარატები, მავნებლები და ასე შემდეგ. გაზაფხულია, ძალიან დათბა ერთბაშად და მაგალითად შეგვაწუხეს მავნებლებმა, შემოგვესია ჭიანჭველები. ჭიანჭველა მავნებელია, შევიდეთ მავნებლებში და ვნახოთ არის თუ არა ინფორმაცია. რა თქმა უნდა მეგობრებო, აგერ აქ გვაქვს ჩვენ
მასალა, რომელიც დაკავშირებულია ჭიანჭველებთან და ჭიანჭველებთან ბრძოლასთან. გავაგრძელოთ, თქვათ, გვაინტერესებს ამა თუ იმ პრეპარატის შესახებ ინფორმაცია და გავიგეთ, რომ შემოვდა ძალიან კარგი პრეპარატი ბიზან 20, უფრო სწორად, შევიდეთ პრეპარატებში და ვნახოთ. ტიბატონო, აგვაქვს ჩვენ ძალიან კარგი პრეპარატის შესახებ ინფორმაცია, ეს არის ფიზან 20. შევდივართ და ითხულობ, თუ როგორ შეიძლება გამოვიყენოთ ეს ყვავილებისათვის საკმაოდ უებარი საშუალება. და კიდე ძალიან კარგი მექანიზმი, რომელიც ამ საიტს აქვს, ეს არის საძიებელი. ზედა მარჯვენა კუთხეში დავაკვირდეთ, არის ლუპა. ეხლა მე მასთან მაუს ვადრიალებ. აი ეს არის მისი საძიებელი. დავაჭიროთ ლუპას და გამოვა დამატებითი ველი, სადაც ჩვენ შეგვიძლია ავკრიფოთ ჩვენთვის საინტერესო მცენარე. მაგალითად ავკრიფოთ მცენარე შეფლერა. შეფლერა, რა თქმა უნდა, ქართული შრიფტით ძებნა, დავაჭიროთ ძებნას ან ენტერს და გამოვა ყველა ის სტატია, სადაც არის შეფლერაზე საუბარი. აქ იქნება მოვლის შესახებ, განთავსების შესახებ და ასე შემდეგ, და ასე შემდეგ. საერთო ჯამში 12 სტატია იქნა მოძებნილი. მოდი, არ გვინდა შეფლერა და მოვძებნოთ მაგალითად სასუქი ოსმოკოტი. ოსმოკოტი, ენტერი და ჩვენ ხედავთ, რომ ამ სასუქის შესახებ მოიძებნა ორი სტატია. გვაქვს ინფორმაცია, თუ რა ფენომენია, რას ნიშნავს სასუქი ოსმოკოტი. კიდევ ერთი მცენარის მოძებნა ცადოთ, დავაჭიროთ ისევ ლუპას და თქვათ მაგალითად ჩვენ გვინდა მოძებნოთ მცენარე ჰოია. ავკრიფეთ ქართულად ჰოია, ენტერი და ჩვენ გვაქვს მთელი 10 სტატია, რომელიც გვესაუბრება ჰოიას შესახებ. და სულ ბოლოს მოდით ცადოთ ყველაზე პოპულარული მცენარე ავიღოთ, ეს არის ორქიდეა. ენტერი, ამზადნა და მთელი 45 სტატია ორქიდეების შესახებ. აქ ინფორმაცია გვაქვს სხვადასხვა ორქიდეაზე, მავნებლებზე, მოვლის საშუალებებზე და მოვლის მექანიზმებზე. თუ პირველ გვერდზე არ გამოვიდა სტატია, ის იმას არ ნიშნავს, რომ არ არსებობს. უბრალოდ დავაკვირდეთ, დაბლა არის სხვადასხვა გვერდები და შეგვიძლია გადავიდეთ და ვნახოთ ინფორმაცია. მეგობრებო, ჯერჯერობით სულ ეს არის ამ საიტის შესახებ. დაჭრილებითი ინფორმაცია მოგწერეთ კომენტარებში. თქვენთვის საინტერესო საკითხებზე დაგვეკონტაქტეთ, აუცილებლად დიდი სიამოვნებით გიპასუხებთ. დროებით.